Sureč Sini. Ძალიან კარგი, მოგესალმებით. Იმერელი იქნები. Არა, ინდოელი. საცხოვრებელი ადგილი არ კეთილი. Ეხლა კი. Ეხლა კი. Ისე? Ისე ინდოეთი. ინდოეთი, ძალიან კარგი. მივესალმოთ ჩვენს ინდოეთს. Ну, симпатиური ბიჭია. ძალიან კარგი, რომ გვესტუმრეთ. Სტუდენტი ბზანდებით. დიახ. სამედიცინოსი. სამედიცინოს სტუდენტი. ძალიან კარგი, რაც ასაკი მემატება, მიხარია რომ ექიმებს ვიცნობ უფრო მეც. საძულველი საქმიანობა, ჩიფონზე დაკვრა. ჩიფონზე, ჩიფონზე. ჩიფონზე. ძალიან გასაბერია იმით. მოკლედ რა ვიცი, წარმატებები უსურვოთ. წარმატებები უსურვო და დავიწყო. ამ ადამიანს ძალიან კარგია. ძალიან კარგია. ხშირი სტუმარი არ ყავს უცხოელებს. კი, მე ძალიან მიხარია ეს ფაქტი, მართალია. სურეჯ, წესები ვიცით? დიახ. შესავალი თუ ჩავრთოთ რომ? ჩავრთეთ. წარმატებები. 3 2 1. გამარჯობათ. ჩემი სახელია სურეჯი, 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 სურეჯი. დუ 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 დუ. პირველი ხუმრობა. აია, დიშ დიშ. გააცინე. 50 ლარი შენია, გავაგზავნე. დიახ. 3 2 1. პარადოქსია, მაგრამ ფაქტია, ჩემი ქაზაიკა ინდურ სერიალს უყურებდა მე ქართულს. ძალიან გავხარდება მამიდა ჩემს ტელევიზორში რომ გამოშნდები. იცით რომელია მამიდა ჩემის? აი წინა სერიალზე რომ მოკვდა. ალბათ გაინტერესებ როგორ მოკვდი საქართველოსი. იქ ჩემთან ნიანგით კატაობდით. უსე თავზე მეშოკი ჩამოასეს, ვერ გავიგე რა მოხდა, რამდენი ხანსი ეს მეშოკი მოხსნეს და ვიგასა კასი დამხდა. ნიანგი კატაობდი რა მაგარია. ნიანგი რო კატაო. არა, თოკი აქვს ესეპი. ხო. ფიში ლაგამი. ნიანგს ვაჭრებ. კარგია. რვაჭრებ. მე მგონი დღეს 1000 ლარის სულიწეს პირველივე მონაწილეს. რა ვიცი, რა ვიცი, რა ვიცი, რა ვიცი, რა ვიცი, რა ვიცი. 100 ლარი შენია, გილოცა ვაგზელებ. დიახ. 3 2 1 იქევე იქედან. ვერ გავიგე რა მოხდა, რამდენი ხანსი ეს მეშოკი მოხსნეს და ვიგასა კასი დამხდა, სქველივით და მითხრა: "სულცხვანაერი მეგონა ნიანგი, სულცხვანაერი?" მორსმუნე ინდოელმა რწმენა თანთალა ხასლამში ნაჭერსი გასვალა. სამედიცინოსი რომ ჩავაბარე, სომეკთან დაუზმაკასდი და თავისი ქვეყანასი დამეპატიჯა. ძალიან მომეწონა ყოვილუთი, ულამაზესია. ინდური გაიცინე და აა, გამენი. არა, ისე ვაჭერ ხოლმე. აი, ის გურმაი, მაგარი მაზე უნდა გამეცი. არა, კომულეც ეკერ ეგ ახლა. ნიანგზე? არა. ნიანგი სხვანაირი მეგონაო? თანთალა ხაშლა. თანთალა ხაშლა. სტაციაში გაცვალა. თანთალა ხაშლა. ჟენიერი, 200 ლარი გაქვს, 200 ლარი გაქვს, წინ 400 ლარია. თამაშობთ? კი. 3 2 1. ინდური გაიცინე და მოიგესი ზიური წერმა, იმდენი იცინა, ასევეთ ვაიმე ზროქა ჩემო, არაფერი არ მეწკინოს. ქუთაისელი ბავშვები, საყვარელი ფეგბურთელები არიან იბრაჰიმოვიცი, მოდრიცი, პოლიკიჩი, გოდოვიჩი, თოლმოვიცი და გნოლოვიცი. კარგია. 400 ლარი შენია. 1000 ლარი უსწაღება უნდა. ზუსტად ვიცი რა წაიღებს. 400 ლარი შენია და შეკითხვა. აი, ყოველ სასაცილო რაღაცეებს. ძალიან ბევრი. სპილო რო დააყენა ეს. კი, კი. მოსულია. მოსი სინარზაციაზე ყავს. ტიკ ტიკ. კარგია. წინ 1000 ლარია, კარგად დაფიქრე. არ დაკარგო 400 ლარი, მე მაინც გაფრთხილე. ბევრია, აი ნახოთ. ვითამაშოთ? უნდა кайია. 3 2 მოემზადეთ და არა, აცადე, მოსტუმარია. აი, ბოდიში, ბოდიში. დაახედოს. ჰო, მიდით. დავიწყოთ. 3 2 1. ჩემი სწორება ინდური სერიალებითა, თავიდან კომედია არგზე, მასან კან თამაშობდი და ახლა რუსთავი ორზე გაიცინე და მოიგესიო. ინდოეთში მაგ კოკაკული დალეული და საქართველოსი, მარა ქართული ჯობია, ჩემი კუჭი უკორტნე. როცა ინდოეთში
ბავშვს ემებენ, ჯერ ტირილის ხმა ესმის და მეორე ემოცია მოეკვება. რუსტავი ორჯერ ჩამოედი, თავი ბოლივუდში მეგონა. ეგრევე აისვერია ბეგაშვილი და ჯიმი თარქნიშვილი დავინახე. ინდოელ ნიკა არაბიზე ხდება ქუთაისელი ნაშნობი. ისპირავი რამდენი გაქელფასი? ინდოელ სინიანგმა ხალის ხმაზე მიშველი კვირილი დაამუგამა და ახლა სულ მაზგარია. მათ მოახსენე სით მოვალთ მუნ ასრე დანარჭესია ინდოეთ მისით მოსულ და ვიულია. ორმოცდამეცხრამეტე წამი სიცილი იყო 1000 ლარის ჩენი. აპლოდისმენტები. მოგედია. შენიერი დასაწყისი იყო. ბოლო მომეწონა. ძალიან კარგი იყო, თუმცა ბოლოს ალბათ ეს ხუმრობა რო არა თქო ძველ ქართულ არ გაგეცინებოდათ ხო მაინც დაბა? ხო, იმიტომ რომ მეთქვი რომ იქეთ უფრო ძლიერი ხუმრობები ქონდა რაღაცები, მაგრამ გაგეცინათ, გააგესე. თავარი არო 1000 ლარი. სეიფი გააგე და მიეცი 1000 ლარი ადამიანს. თუმარი კაცია მიეცი. საქართველოს მოქალაქე რო არის მაინც ვაძლევ? მაინც, მაინც, მაინც. არა, დათვალე. ერთი წამდე ვარ. ძალიან კარგია რომ მოვიგე 1000 ლარი. ძალიან კარგი გადასემა, გაიცინე და მოიგე. თქვენ ესევე ვეთქვით, თქვენს მოდი და მოიგეთ ეს 1000 ლარი. და უნდა მიოსალმო ჩემი საყვარელი რუსკაბუსურაია და ჩემი მასწავლებელი ზოია, რომელიც ჩემი თემბურთელი მასწავლებელია.